თავისი ხაზი აქვს რუსეთთან, შენ ამას ამბობ, ღარიბაშვილს. ღარიბაშვილი განსხვავება, ანუ ფიზიკურად და პოლიტიკურად ხაზი აქვს და ღარიბაშვილს არა, ბიძინა ლავირებს. Ase gonia ro, kide gadaxteva da gadmoxteva, me chota ichumepareva ro, daaguiandeva, imtoro dros ver shearchevs droulat, ertkhelats vurchi, akhlats vurchevs sheni studiis sashvalebit da gadatsemis sashvalebit ro, padom bizina dzveli urtiertovebis gamo gazlebt rchevas. Geografiashi mandamas ditsodnas veravlent, ise rogorc bevsagnebshi, daimakhsoret sakheli toponimi, daimakhsoret tokmaki. Tokmakshi roșeva ucrainului armia, e magdros unda gamokhvide. Tokmaki TikTokshi aragerios bizina. Ito TikToki memgoni viitsi rats var. Da ra unda amerikelebs shauzgvashi da ar gamogeparos isa rakvia momenti rodis unda gadmokhte da rodis unda gamokhvide ucrainis droshit. Ito ro ise srapat midi sakmeebi da iseti Isa Rakuia, Tauriam Cheulevigrav, Shenzeuare Sadgano Gaunat Level Halki, Horoge Leo Vergicion, Droulat. Am tot gada amuzme, Oel Twist, Oel Saramos, Emand Ukraine Lev, Huarmi Adgnen Tokmax. Romel Centic Toki și Leo Gegonos. Gubaz, cine este? Izina Zaux, Es, Aux, Teoria, Șmanev, Sașul Levaux, Man, ai gariba și ulis foarte mare, Mitoro. Ღარიბაშვილი და ის ჯგუფი და ის გუნდი რაც არის, ხუთ წუთში გაიმეტებს. ხუთ წუთში და შეთეშურს მართალიც იქნება. Რა, რატო იქნება? ბიძინა, მაგათთან ყველასთან მართალი არა. რაშია მართალი? აი, იმაში რომ ესენი არიან ნებაყოფლობითი მონები. ნებაყოფლობით არის, ვინმე კი არ დაიჭირა და ტყვედ გაყიდა და სტამბულის ბაზარზე წაიყვანა. ესე აი ჯოგად მირბიან ასე ბუზი ბუზი ბუზით ეხვევია. ამიტომ რო გაიმეტებს, ტაშ დაუკრავ. თუმცა გონია რომ ცოტა გაუჭირდება უკვე ღარიბაშვილის მოთოკვა ბატონი. აი და ეს მაინტერესებს რატომ? ღარიბაშვილი მართლაც ისეთ რაღაცებზე მიდის უკვე. Ისეთი რამეები უნდა შემოგვასაღოს, ასე ვთქვათ. Აი მაგალითად ის რომ პენსიონერმა ჩინური პორტი გესმის შენ რა არის? Კი, გარდა ამისა მაგალითად მამამ რო დაუფინანსა თურმე ეს. Აი საერთოდ არ ჩათვალა ეს. ჩვენ ასეთი მამები სამწუხაროდ მან ჩემ ცოცხალი არა, მაგრამ არ ყოფილა ასეთი კარგი მამა მამაჩემ. Ასე არ აფინანსებდა. ესე იგი სირცხვილის გზნობა დაკარგეს. Სასაცილოები რო არიან ვერ ხვდებია. ხო, ჩინეთი არის ღარიბაშვილის თემა, ასე ფიქრობ შენ? ხო, მაგრამ ტყუილად აქვს ჩინეთის ხელისდაფარების იმედი, იმიტომ რომ ჩინეთი ტრადიციულად მის საგარეო პოლიტიკაში არ ერევა არსად არც არჩევნებში და არც ლობირებს მთავრობებს. Da, უკვირდით, სტრატეგიული ხელშეკრულება გაფორმდა. Ხო, მაგრამ რუსეთი გალახვის პირას არის უკვე რა. Galahuis pirasari, ugui, si sklebi zdis, da, scurpiri, ak, da, leci, da, gide, da, lecave. Ho? Magram, Ghariba-shul, mahak, imușaub, da, imčinur firma, šmar, cine carit snob, sa, Ghariba-shul, da, dulat, i se rogur, sam, ko, gana carit snob, da, cine te adune, cine te arabis ar da, pare, sa, cine te arčevne, pse, arčaereva. Ai ruseti ce ai reva? Cine ar cere ar cere reva, magram cine ți-a investiții și s-a zleblobat, da, da, anacli sportze, magram ca și nu interese bi, am azi o cuiare sau. Mi s-a se mitri aleba, da, cursi șețula. Păi, a nagau zalien dit homal, sra, a se aduila, tartri aleba, sta manevre, sa arătare. Zalien tulie, da. E smart, da, mă uchidevlobi șemdec, chiar mohta, prodasal organul. 2000 წლის წინ თითქმის 2000 წლის წინ ფარსმან მე ისე ვიმეორებ, იმიტომ რომ აქ არავინ არაფერი არ იცის საკუთარ ის ვითომ ჩვენ კონსერვატიული ხალხი ვართ და ისტორიას ვაფასებ ჩვენსაც და საბოლოო ჯამში რო ჩაეკითხო ჩვეულებრივ საშუალო სტატისტიკურ ქართველს ბაშიაჩუკი ნამდვილი გმირი გონია და მაიაწყნეთელით იცის საქართველოს ისტორია მე იმის იკეთ არ იციან არაფერი 2000 თითქმის 2000 წლის წინ რომში ჩავიდა ჩვენი გვირგვინოსანი ფარსმან მეორე Manamde da ჩვენ ევროპული მედიტერანული სამყაროს არქაული ნაწილი ვარ. ჩვენ მერე კი არ შეუერთდით. Როგორ შეუერთდა რუსეთი მაგალითად? Ხო, ამ ევროპული მას ცივილიზაციას და გამოვიდა რაღაცა ჰიბრიდი სიმახინჯე, რომელიც და არც ევროპა არის, არც აზია არის და რაღაცა საწვევიან თავის იმას, ცალკე იმას ცივილიზაციას და არ არსებობს რუსული ცივილიზაცია არ არსებობს. Ai, ჩვენ
vart arcaule nazil, jerki de creta micenis culturidan mogolebuli, proto berzunule, anu jer berzine viru argamocenilan, banca balganetse. Cer arz Ioni Elevicianan, arz Dori Elevicianan, ai proto berzunul culturii dan mogolebuli, creta micenis, da se șemdec, da se șemdec, im droindel ce vrebi vart ce. Ce nu vart sapuzueli Europis. Ce nu istorie. Tumca cartul iot sneba am șans gua cargvineps. Da, mati covul triuri kmedeba, da, ce ne psama. Sa ieșen rogor picrop, gua cu șansi romi. Rogor ara gua. Cartul iot sneba, gea temul lângă vermiatria la escua, ana versat ca să da, șaha basma da. Uruan Corum, da, magram ehla, panjara, ehureba, tu ara, tu vermi, vihet status, da, rogoriga, arișeni, prognozi. Am, aruici, status, mokcemen tu ara, imitoro, nu, ambobero, cartul hals, guinda, da, rusa, chans, rogoriga. Magram, ai borel, ma ți tocam, holo, sami, ca cu ce srule bulida, ara srule bulida. Tu guinda, zulfa, some gubrevo, da, o pixirotru, guinda, ise, vime ore, ați hoarma, guit, hraho, amișe sa hep. Amitom, tu surili guaks, mimigept, tu surili ara guaks, da, ase shoridan trpobashi vart, Evropis mimarta, vaime ragatsa ar moxtes da. Itsi rogor ari, am khelisuflebas aks zalyan primitivuli iaraghi, ra, akha, jgvianebistvis, am khalkhshi, vints jgviania da umetesoba jgviania, politsia da sasamartlo aks da idiotebistvis televiziebi. Ege. Magram, propaganda mati mușa. Ona țara, ta se tia ha, matrom, zgadacono, na ha, haribașul mara, unda gadacono, zgadem, scoplec bien Twitter, amas. Tu vermi viget statusi, e scoplec. Magram, tu mi viget statusi, gadzlier debatuara, cartul. Status tu mi viget, auțile, bla, datkme bi tikneva, mi doresa, candidati statusi. Izar nici nu, Europa și auțile, bla, mi gireben. Ormul cel zemetia, turket e ludeva, amas. Ar avea revul ops. Iar da, voi martu. Ce n-a fost turkevze, uke tesipi robe, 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 da, mă ori ari vizita unda ce am ușor de schel. Unda gata nabrde se ori persoana sa arcevnot. Ahla, arari gata nabrde ul mișa sul schdian, da vizita arăsa tunda ima sa gete. Amas cartuli oți neba ariza, ce să vă misat. Hoda, iți rogor are mat optimism, sta mat șeupauroba, stidigam od staeli se ca. Zalian didigam od staeli se. Da, de ce nu rodisat cineze sau obrobdim saptre bizgardarat, cu ipat mi și gnitace zalian de disaptre. Aruzi, ha, ma copile vina, ma copile vina, hart. Ragața, bodue, da, e. Ma maxos bizina Ivanișul situebi, cinul calaps așa nebnenu, a soț de uxia ta si cineze. Da, ce mega mă diodi, am văzut. Sahlebina, tot da, rogoriu. Aha, rogor, ha, se de, ise ci sulele, la paracobe, sa sa cilu, vruare, vegar, cu temiaro. Eso, imito knau, gariba șumaru, rusevi, ga, neitralos. Ani se nida to ce mă ușuit. Ana m-a tratat, rato ușuit. Clasicuri, mă o lată e bihart. Mă o lată e bihart. Păi, gaga m-a trahept, istoria, romel, zari, gialati, da, ara, masa uleveli, es vitom, isare, masa ule, aper, masa uleveli, istoria, arare. Mar gialati, are. Istoria izganci, cu ana sa ule, vera nu era un ahemagram. Tașgile, vira, am de înzgândat. Sale, ere bișge bia. Marto persoane vei gheara. Meorem să plimbi, rodam taur, da, arga arcie, sucue, germane, ligarge, ego, tu sude, ego, tel germania și autarist terapia. Gubaz, demografiul i-a tot asa zrisit. Mașina de sat, cuie, când i-a nhteba, mokalake, bizgadineba, am deni rusetis mokalake, ase, șemusulia, da, act, schourobend, da, scole, bi, bahe, bi, rauci, business, bi, hola, periauta. Am dros ISU vizu regimi cinetis twis, cinetis mokala kebis twis, es aris tu ara saptre. Jogur arare, saptre gheț alekua. Alekua. Scoate și dau cu de tertrames, ra. Roțe, ești ruse, mogoați cum ne numiați cum ne numete si la tfilista, zgui spirit, ajaras. Guria sunt națilobri. Da, ce s-a cartelul și arare. Jogit hațimar. Verda, e la barakebo, dic, adamia nefs. Pansa cu trebuie, cu ispire, ce rog, et hore, aș fi, trebuie, idit sam șoblo, a, a, ce, deja, ne, fulli un eșe, cagar, tu at business, e, zui pas o cartă lebo, zui ispire lebo, cagar, tu ești ruse, ma business, e, ugue.
რუსული ტურიზმი, რომელიც იქნება მომავალში ალბათ, მოემსახურებიან ის რუსები. თქვენ ვეღარ მოემსახურებით. დაგაბანგურეს უკვე ტურიზმის ბიზნესიდან. Ha? 10.000 და 20.000 დოლარად რო გაყიდეთ საკუთარი სამშობლო? Haideți, cu ის მასშტაბებელია ეს ყველაფერი. Არ უნდა ენის მოჩლექვა. Ქართველი ერი სიბრძნე. Ქართველი ერი ბრძენი ერი იყო და მომავალში იქნება ალბათ, მაგრამ დღეს ერი არ არის. Სუბიექტი არ არის, დღეს საქართველოს მოსახლეობა. Რუფინუსი რო ამბობდა იმას პეტრე იბერზე, ის არის ბრძენი იბერთა ქვეყნიდან. Რა გვაქვს საერთო იმ პეტრე იბერთან და ბრძენი იბერების ქვეყანასთან? Nu, საქართველოს ვითარებას არ ხარ. Დამცროველი, დაშინებული, დაკურდღლებული ქვეყანა, სადაც ვერ გაერკვა, ჩვენი საზოგადოება, რა უნდა თვითონ. Თან გაიცხოვრება უნდა, თან ევროპა უნდა, თან ქუჩაში გამოსვლა არ უნდა. ბარიბაშვილი, აი, ვიღაცა ბოგანო დაისვეს, ის რწყილებ დაყრილი კაცი დაისვეს თავზე და არაფერი გაცო, მამამის თურმე ფული ქონია და ყლაპავს ამას საზოგადოება. Ეროვნული მოძრაობა რო იყო და მე რაც მახსოვს ის საქართველო რო იყო, იმ დღესვე დამთავრდებოდა ეს ხელისუფლება. ეს ხო, ეს არის. Რასაც გუშინ არ ეგუებოდნენ, დღეს შეგუებულები არიან იმას და იჩერებიან ახლა ოპოზიცია მოერევა თუ არ მოერევა, სალომეს გაუშვებენ თუ არ სეირის ყურებას თავი დაანებეთ რა, იმიტომ ეს ქვეყანა თქვენი ქვეყანაა. Ai, თქვენ არ გინდათ სიკეთე საკუთარი შვილებისთვის, არ გაგექცევათ ის შვილები და საშინელი სიბერე რო გელოდებათ, სულ ყველას როგორ არის ეგ ამბავი? Ქალისგან რო დაიცალა ეს ქვეყანა. Ქალისგან იმერეთის სოფლებს გაივლებ, არის დაცარიელე ქალს ვერ ნახავ ვერსად. Თელი თაობა რო იზრდება დედის და ბებიის გარეშე, რას მივიღებთ მერე? Და რა გვაქვს მიღებული და რო კითხო კოცებს, ოჯახის სიწმინდეს იცავენ თურმე. Კი, ეს არის პრობლემები, რაც მართლაც გრძელვადიან პერსპექტივაში წინ დაგხვდება აუცილებლად. გუბა, ძალიან დიდი მადლობა. Მადლობა თქვენ, მაინც ყველაფერი კარგად იქნება, დიდება უკრაინულ არმიას და დიდება საქართველოს.